სოციალურად დაუცველი სტატუსის გარეშე დარჩენილი კიდევ ერთი ოჯახი ბათუმში აღმაშენებლის 34 ნომერში მცხოვრები ოთარშოთაძე ამტკიცებს, რომ გასული წლის მაისიდან სოციალური მომსახურების სააგენტომ დახმარება შეუწყვიტა. ოჯახის ორივე წევრი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია. რა არის მათი შემოსავლის წყარო და რას ასახელებენ პასუხისმგებელ ორგანოში დახმარების შეწყვეტის მიზეზად? თეო ფუტკარაძის სიუჟეტიდან გაიგებთ. ბათუმში აღმაშენებლის 34 ნომერში მცხოვრებ ოჯახს სოციალურად დაუცველი სტატუსი 2019 წელს მოუხსნეს. როგორც ოთარშოთაძე გვიყვება, სააგენტომ დახმარება იმის გამო შეუჩერა, რომ მოქალაქეს ელექტროენერგიის მაღალი გადასახადი მოსდიოდა, რაც ოჯახს კითხვის ნიშნებს უჩენს. ვის არ მიმართე, რა თემაზეც არ მიმართე, ყველა ვარს მეუბნება შუქის პრობლემებზე, გადახტაზე და სინამდვილეში მე ელექტრო გამათბობელი საერთოდ არ მაქვს სახში. საერთოდ სიდან გროვდება ამდენი გადასახადი, რო ვეთხვი ელექტრიკებს განცხადებით მიმართა, ყურადღებას კიდე ვინმე არ მაძლევს. ოთარშოთაძის თქმით, ოჯახის ორივე წევრი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია. ამტკიცება, რომ მუშაობა არ შეუძლიათ და მათი შემოსავლის წყარო მხოლოდ 300 ლარიანი პენსიაა. მე პენსიის მეტი არაფერი არ გამაჩნია. ორი ადამიანი ვარ სახლში, პირველ მეორე ჯგუფი ინვალიდები. სერიოზული გულის წამალი არც ერთი დაფინანსებაში არ იყო, რომელიც თავრობამ თვითონ ლარში მოგცა. და ვეროშპიროლნი 3 ლარი ღის ლარი და 70 ღის ფურასე მე იმას მე აფთიაქშიც ვიყიდავდი, რა თმიდა შენი დაფინანსება მაგაზე. სოციალური მომსახურების სააგენტოში დახმარების შეწყვეტის მიზეზად მაღალ სარეიტინგო ქულებს ასახელებენ. სარეიტინგო ქულა დაითვალა და შეადგინა 76430, ხოლო ოჯახს განმეორებით გადამოწმების უფლება ექნება 2020 წლის ნოემბერში, ერთი წლის გასვლის შემდეგ ქულის მინიჭებიდან. ქულის ცვლილება თუ რომელი პუნქტი იწვევს, ამას ზუსტად ვერ ამერგებდით, რადგან პროგრამულად ითვლება სარეიტინგო ქულა და ესე კონკრეტული პუნქტი არ ზემოქმედებს ქულის დათვლაზე. შოთაძეების ოჯახმა დახმარება ბოლოს 2019 წლის მაისში მიიღო.